კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სააგენტოს ინიციატივით კაფე სალონ მონამიში ძველი ბათუმის სხვადასხვა ღირსშესანიშნავი ადგილების ფოტოგამოფენა გაიმართა. ვერნისაჟი სპეციალურად ზაფხულის სეზონთან დაკავშირებით მოიწყო. ბათუმში მყოფი ტურისტები ფოტოგამოფენას ორი კვირის განმავლობაში დაათვალიერებენ. ძველი ბათუმის ფოტოების სერია კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სააგენტომ ამ დღისთვის შეარჩია. კაფე მონამის ადმინისტრაციამ და აჭარის კულტურული მემკვიდრეობის დაცვის კაფე სალონში ძველი ბათუმის ამსახველი ფოტოების გამოფენა. ვფიქრობთ, ეს გამოფენა საინტერესო იქნება როგორც სალონში მობრძანებული სტუმრებისთვის, ასევე ჩამოსული ტურისტებისთვის, ვისაც საშუალება ექნება რომ ისხილონ ეს ფოტოგამოფენა. გამოფენა გასტანს ორი კვირის განმავლობაში. დაახლოებით თვეში ერთხელ არის ახალი გამოფენა ჩვენთან. რა თქმა უნდა, სამომავლოდაც აუცილებლად გეგმავთ, რომ იყოს სათანადო შინაარსის ახალი გამოფენები.